რეგიონებში დაწყდება რესპუბლიკურ პარტიას თან დაკავშირებით, ეს მე ვერ ვიტყვი, არის ახალი ამბავი ძალიან, უბრალოდ გამწვავდა რაღაც. როდესაც ხეს დანიშნები იყო, ატესტაციები იყო, ამ სიტუაციაში უფრო გამწვავდა ეს მომენტი. მე ვერ ვიტყვი, რომ ასევე რომ ყველგან ეგრე არის, ყველა რეგიონში არის რეგიონები, სადაც რომ ასე თუ ისე ნორმალური ურთიერთობა აქვთ კოალიციის ყველა წევრს, ერთმანეთთან და ყველა პარტიას, არ არის ეს პრობლემები, არის რეგიონები, სადაც სერიოზული პრობლემები, ანუ ახმეტ არის ერთ-ერთი და აქ დიდი ხანია პრობლემებია, ჩვენ და საერთოდ ძალიან ხშირად არის ხომ, რომელიღაც მაჟორიტარი დეპუტატი, რომელიც პარლამენტში არჩეული თავს თვლის იმ რაიონის ბატონ პატრონად, მას მიაჩნია, რომ თვითონ უნდა იყოს უფროსი და ყველა კადრი მასთან უნდა იყოს შეთანხმებული და იქ დაინიშნოს. ასეთ რეგიონებში, თქვა იგივე ახმეტარი, ჩვენ ყავდა ძლიერი ორგანიზაცია, რომელსაც დიდი ხნის სტაჟი აქვს ოპოზიციაში ყოფნის, იყო სააკაშვილის დროსაც ოპოზიციაში, იყო შევარდნაძის დროსაც ოპოზიციაში, აქვს ავტორიტეტი, აქვს მარხი და ეხა ეჯახება ეს იმ ახალ მოსული ადამიანები, რომლებიც რაღაცა იქ ინიშნებიან, ზოგჯერ ისინი რად მიაჩნიათ, რომ ეხლა ეს ძველი ავტორიტეტები უნდა ჩამოიცილონ და რაღაცა თავის ხალხი დანიშნონ. აი ეს მომენტებია და რა თქმა უნდა, თუ კოალიცია და კოალიციური ურთიერთობებია, ამას უნდა მივხედოთ. დიდი ხანია ეს პრობლემებია და სამწუხაროდ არის კიდე ჩხოროწყუში მაგალითად სერიოზული პრობლემები და იმდენად სერიოზული პრობლემაა, რომ ქართული ოცნებაც კი ოპოზიციაში არ ამის. იმიტომ რომ იქ არის ერთ-ერთი ახლა ჯეჯურობს არ დავასაკვარს არ დავასახელებ და რაც მაღალ ჩინოსნის სანად ესა უბრალოდ და ის ცდილობს ასე ვთქვათ რაც ნახეთო უბრალოდ რაიმე კვარს არ დავასახელებ მაგრამ არის ასეთი პრობლემები რამდენიმე ადგილას ამიტომ ახლა ეს ყველაფერი ცნობილია იგივე კოალიციის პოლიციებში ჩვენ ერთი დავსვით ეს საკითხი და ალბათ საჭიროა უფრო კაფეოდ დაისვის მე ვერ ვიტყვი რომ ეს მაინც და მაინც არის ასეთი ერთიანი პოლიტიკა, იმიტომ რომ მაშინ მასე ექნებოდა მთელ საქართველოში და ყველგან ასე არ არის და ზოგან ძალიან კარგი ნორმალური ვითარებაა და საერთოდ არ არის პრობლემა. ეხლა სადაც არის, რა თქმა უნდა, აქედან ჩარევა არის გარედან, ანუ ფარველები ყავთ ზოგს მთავრობაში, ზოგს დეპუტატ მაჟორიტარი დეპუტატის სახით, იგივე ბატონი ზვიადაურის სახით, რომელიც დიდი ხანია თქვა იქ პირდაპირ ემზვის და რაღაც თავისი მათ მიაჩნია თქვა რაღაც. რა ვიცი რა ატამზე გუნია თავი და მოჭიდავე თუ ეჭიდავება მაგალითად ზაქრო კიკლაძე სულიერი პარტიის წარმომადგენელს რომელიც დიდი ხანი იყო ოპოზიციაში რომელიც იყო რეპრესირებული წინა რეჟიმის დროს დაპატიმრებულიც კი იყო ყალბმრალდებით ესთან დიდი ხანია ეს ამბავი და ბატონო ამას ასუკავშია ხომ არ არის ეს დაკავშირებული რესპუბლიკელების არ ყოველ წვავი განცხადებებს იმასთან დაკავშირებით რომ რესპუბლიკელები მოიაზრებიან მინუს კოალიცია და პლუს ალასანი ანუ რას ამ კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება ეს ის შემთხვევა არ არის აქ სულიერ სხვა ფაქტორებია უფრო გითხარით როგორც ეს ფაქტორები არის კონკრეტული მაჟორიტარები თვლიან რომ თვითონ უნდა იყვნენ რაღაც იქ თავარი ფიგურები და თვითონ ყველა კადრი მათიდან ჟული უნდა იყოს ზოგან ფარობის წევრები ზოგან ვიღაცა გუბერნატორები თვლიან ასე და ასეთი შემთხვევებია ერთორ ადგილას არის ასეთი სიტუაცია ერთორ ადგილას არა რამდენიმე ადგილას თუ კი ეს მაჟორიტარების თავლებობის ბრალია და ის არა მარტო მაჟორიტარების ეს მაშინ არ ხდება მხოლოდ რესპუბლიკური პარტიის წევრების არ ხდება მხოლოდ რესპუბლიკური პარტიის წევრების მიმართ პირდაპირ გეტყვით ხდება სხვა პარტიის წარმომადგენლების მიმართ და უბრალოდ ეს პარტიები შეიძლება ნაკლებად აპროტესტებდნენ კოალიციაში მოვლები არიან. ნუ ხო ზოგი კოალიციაში მოვლია, ზოგიერ ანუ არის არიან პიროვნებები, რომლებიც ცდილობენ რომ ითხარით ჩხოროწყუს მაგალითად, სადაც თვით ქართული ოცნების წარმომადგენლობა როგორც პარტია არ არის, პრაქტიკულად ოპოზიციაშია, თქვა თი საგრძნობლის ბრალ ნაწილი. ბატონ დავით, ჩვენ აქ რამდენი ბატონ გოგახაი დრავა და მე შეგვიძლია კითხვა ციტატა, მაგრამ კონკრეტულად თქვენ გახსენეთ რა ასე რესპუბლიკური პარტია. არ ვიზიარებ ძალიან ბევრნაბიჯს, რასაც რესპუბლიკელები დგანენ. არ ზურაბ, რასაც ზურაბიშვილი ლაპარაკობს. არის სიბნელე, რადგანაც თვითონაც არის სიბნელიდან გამოსული, თავისუფლების ინსტიტუტის ნაყოფია. იყო, არის და დარჩება ყოველთვის უმადური და ბნელი. სიბნელე იყო თავისუფლების ინსტიტუტის, სიბნელიდან გამოსული კაცია, გადამხდარი რესპუბლიკურ პარტიას, რომ ცოტა უფრო ცივილურად გამოჩნდეს. ეს არის თქვენი მისამართიც, რა თქმა უნდა. ну ехла эти трарис моде ასე ვთქვა ერთი საერთოდ ბატონი ხაინდრავა ბოლო დროს განსაკუთრებით გამოირჩევა აგრესიული გამოსვლებით რესპუბლიკური პარტიის მიმართაც კონკრეტული პიროვნებების მიმართაც მიმართაც ეხა მე ნამდვილად ართული და ჩვენი პარტიის წარმომადგენლობა ნამდვილად ართულის მას იმ ავტორიტეტის და იმ დონის ფიგურად რომ მასთან სერიოზულ პოლემიკაში შევიდეთ
ნამდვილად არ იმაჩიო რომ მას სიმხელა ავტორიტეტი აქვს საზოგადოებაში და მისას სიმხელა მნიშვნელობა აქვს და რახანი სიტყვის ეს იგი საზოგადოება ჯოზე ას შეიცვლის და ასეთ ფიგურად ის ნამდვილად არ იმაჩნია მე მგონი ჯობდა ერთი პერიოდი რა პერმერობას რო აპირებდა და რაღაც მიწის მოხნას იმ საქმით დაკავებული იყო ან რა ვიცი ახლა კიდე დოკუმენტალისტი მაგრამ მიზეზი რა არის ნაკლებად მაინტერესებს უბრალოდ აქ პრობლემა იქნება იმ შემთხვევაში თუ ის გამოხატავს ასეთი პიროვნებები გამოხატავენ ხელისუფლების ასს მაშინ არის ასეთი პიროვნებები პრობლემური ან პრობლემური თვითონ კი არ არის ეხლა ნებისმიერ შეუძლია და ეხლა ყველასთან რამდენიმე რამე ჩემზე რასისულელე სიტყვის და ეხლა მითუმეტეს გოგო ხაიდრავა რომელიც ეხლა მე ოპოზიციაში ვიყო თვითონ მინისტრი ბზანდებოდა ხელისუფლების და მე გახდა როსხოთაჟორის არც ხარტა არც უთაგილია არასდროს არც სამიზბლების ინსტიტუტთან თანამშრომლობა თავის დროზე არც ნაციონალურ მოძრაობასთან არც რესპუბლიკურ პარტიასთან და მე როცა რაღაც რა ვიცი ეს ის მარს ნახავს და რა მოუვა გამოვაყოლე და ილანძღებდა არ არის ეს რესეულსაციელი მითუმეტეს აჩვევედებით იმიტომ რომ მისი ძმა არის ჩვენი პარტიის თვალსაჩინო წევრი და ყოფილი თავმჯდომარე და თვალსაჩინო წევრი ჩვენი პარტიის ამჯერად პრეზიდენტის ადმინისტრაციაში უშიშრების საბჭოში მუშაობს და და გითხრათ რომ ის სრულად იზიარებს იმ შეხედულებებს რაც რესპუბლიკურ პარტიას აბზავში თუ ეს კონკრეტულად მეც მეძლია გითხრა და ეს მანკა ძალიან კარგად იცის მაგრამ მაინც ილანძღება და აცევს საკმაოდ დაბიო დონეზე და ამიტომ ამაზე სერ მასთან სერიოზული კამათი მიმაჩნია ნუ არ იმაჩნია სწორედ თუ ეს ტენდენციაა და თუ ასეთი დამოკიდებულებები უკვე გამოჩდება ხელისუფლების წარმომადგენლებში მაშინ ეს იქნება პრობლემა თორე ახლა ვიღაცა რაღაცას იტყვის ახლა ყველას ყურადღება ალბათ არ უნდა დაბიოს ვიღაცა და ასე ვიახსენეთ თუ ხერხებს ინტერესებს გამოხატავს ამ შემთხვევაში. არა მარტო გოგო ჰაინდროზია კლაპარაკი. საერთოდ თუ შეიძლება გამოდის ადამიანი, რომელსაც არ უკავია თანამდებობა, არ არის ასე თქვა თანამდებობის პირი, არა აქვს, არ არის რაღაც ძალაუფლებით აღჭურვილი, მაგრამ ლაპარაკობს იმას და განასიტყვებს იმას, რაც ხელისუფლებაშია და მე რეიმას მოყვება კონკრეტული ქმედებები ხოლმე. ასეთ შემთხვევაში ასეთი ადამიანების ლაპარაკი არის საყურადღებო, ყურადღება მისაღწევი. ეს რამდენად არის ესე ეს მისი მოსაზრება. ეს ცოტა ძალზე საკითხია მეორე მხრივ იგივე რომ რესპუბლიკელების წინააღმდეგ საერთოდ მიმდინარეობს ქართული კამპანია საკმარისია გადახედოთ მასმედიას და სოციალურ ქსელებს და ეს კამპანია არის პირდაპირ ვიტყვია ორკესტრირებული და არის ამაზე ეჭვები რომ საიდან შეიძლება ეს მოდიოდეს ვიგძარი ძირითადად რომ ესენი არიან მოღალატეები ცუდი ხალხი აი მოღალატებენ ბიძინა ივანიშვილს ეს უმადურები ეს არის მესიჯი რომელსაც იმეორე სხვადასხვა ბატონი სადღობელაშვილი რომელიც ასევე არ ამგონი ახლა რაიმე ავტორიტეტით სარგებლობდეს საქართველოში მაგრამ ასეთი უავტორიტეტო ზოგიერთი ოდიოზური კიბერონებებითაც კი მიმდინარეობს ესეთი შეტევა რესპუბლიკურ პარტიაზე არ ვიცი ეს და ყველა ინდა იგივეს ლაპარაკობს და ეს როგორ ხდება ძალიან კარგად ვიცით ეგრე წოდებული ეს მესიჯ ბოქსების გაკეთება რომ აი ამაზე თქვით ასე მაგალითად კიდე გამეორეს გუში ამას წინა დიღო კიდე იგივე თავისუფალი თაობის გამოსვლა ზუსტად იგივე გამეორეს ჩვენ ვართ ნატურები ცუდი ხალხი ასეთები ისეთები ანტიერონულები ნუ ეს ჩვენებრივი ისტორია ეს მაინტერესებს ახლა და ამიტომ მაინტერესებს იგივე ჩვენი რო კოალიციაში მაგალითად და იგივე პოლიციაჭოზე ასეთ საკითხებს დავსვათ და გვაინტერესებს ერთხელ ითქვა ეს უკვე და კიდევ დავსვათ ამ საკითხებს როგორ ხდება ეს რანაირად ხდება და მაგრამაც ვილით პასუხებს იმიტომ რომ ამას აშკარად ახლა ნაციონალური მოძრაობა თუ აქვს ორგანიზატორი არ ამგონია და სხვა ვინ უნდა იყოს და როგორ უნდა იყოს ეს გასარკვევია პარტალია იმიტომ რომ ეს არ არის რაღაცა ასეთი ხალხის ხმა და იგივე თქვა ბატონი ხაინდრავა იქნება თუ ბატონი სადღობელაშვილი თუ მსგავსი პერსონები ნამდვილად ქართული ხალხის და ქართული საზოგადოების აზრს არ გამოხატავენ ისინი გამოხატავენ ან თავის აზრს ან ვიღაცის აზრს და საეჭოდ მათი გააქტიურება მე მგონია ხოლმე იმიტომ როგორც გითხარით იგივე ბატონი ხაინდრავა სულ ცოტა ხნის წინ აღერებდა ფერმერობას სიუჟეტიც იყო ტელევიზორში აცა ფერმა ქონდა და მე ძალიან იყო დაკავებული აქტიურად და პოლიტიკური საქმიანობით და ამჯერად მის ის ყურადღებას იქცევს იმიტომ რომ რაღაცა ბიზნეს ევერეშულის გამოსვლის შემდეგ გამოდის და რაღაცა ცდილობს განავითაროს მისი დებულებები რაღაც გარკვეული მიმართულებით. ეს არის და ეს არ ვიცი რა ფორმატი ყვებოდა შეიძლება რაღაც როგორც რეჟისორი თუ ოპერატორი რომელზე რაღაცა ფილმს იღებს ასეთი მე რამდენიც ვიცი ის ოფიციალური დელეგაციის წევრი ზეც სახელმწიფო დელეგაციის წევრი არ ფილო და ხა თავისთავად თუ ჩავად წაწყობა დელეგაცია და ფილმის გადასაღება და ხა ეს საქმე რაღაცა კი იცის გასხვავებით პოლიტიკისგან მაგრამ უკეთ ერ ბოლო პერიოდში არის
საუბარი იმაზე, რომ შემდეგ იქნებიან რესპუბლიკელები, რესპუბლიკელების და ალასამიას კოალიცია და ასე შემდეგ. თქვენ ფლობთ ამ ინფორმაციებს რეალურად, რა ხდება, რატომ არის ეს ინფორმაცია? მე არ ვიცი რატომ არის ეს ინფორმაცია, ჩვენ თავიდან ვიტყვი. იმიტომ ალბათ იმიტომ რომ ჩვენ რესპუბლიკური პარტია ყოველთვის აფიქსირებს თავის მოსაზრებებს და ყოველთვის უნისონში არ მიყვება აღმასრულებელ ხელისუფლებას, ანუ ყოველთვის ხელისუფლების გადაწყვეტილებებს და საპარლამენტო უმრავლესობის გადაწყვეტილებებს ბრმად არ ემორჩილება და თავისი აზრი აქვს ბევრ საკითხზე, ზოგჯერ საწინააღმდეგოდ, ჩვენ მიგვაჩნია რომ ეს ნორმალურია. გარდა ამისა, რესპუბლიკური პარტია არაერთხელ გამოვიდა ინიციატივით და ჩვენ დააყენა რომ უფრო მოწესე იქნეს კოალიციაში და ურთიერთობები, არ წავიდეს უფრო ჭიდრო ინტეგრაციის მიმართულებით და პასუხისგებლობის უფრო მკაფიო გადანაწილების გზით, ან წავიდეს პირიქით უფრო მეტი თავისუფლების და შიდა კოალიციური ასე ვთქვათ დემოკრატიის გზით. ეს ორივე ვარიანტია და ჩვენ ორივეს თავაზობთ რომ გამოიკვეთოს და ჩამოყალიბდეს ბოლოს და ბოლოს, იმიტომ რომ ეს ვითარება რაც დღეს არის, არის უფრო შემორჩენილი იმ პერიოდი და როდესაც სააკაშვილის რეჟიმი იყო და როდესაც იქმნებოდა ეს კოალიცია და ეს არ შეეფერება დღევანდელ რეალობას, დღევანდელ ურთიერთობებს. ეს ფორმატი ნაკლებად ასახავს, არ არის მოხერხებული. ამას ვლაპარაკობთ ჩვენ და ბუნებრივია ხა ჩვენ ისევე არ ვამბობთ გადაჭრით რომ კიდა თუ არა ვთქვათ ავიქნებით ძალკე, ასევე არ ვამბობთ გადაჭრით რომ კიდა თუ არა ვიქნებით კოალიციისთან ერთად არჩევნებში, და ვამბობთ რომ ამას გავამოს, როდესაც მოვა და იქნება ამაზე სერიოზული მსჯელობა, მაშინ გადავწყვეტ და გამოვალთ იმ სიტუაციიდან და რაც უკეთეს იქნება ქვეყნისთვის, რაც უკეთეს იქნება რესპუბლიკური პარტიისთვის და მივიღებთ იმ გადაწყვეტილებას. ჩვენ არანაირად არ გვაქვს ასე ვთქვათ რაღაც რომ ვაპირებდეთ და რაღაცა ამას ვიტყოდით და გამამჟღავნებდით, საზოგადოება შეიტყოდა თუ რამეს დავაპირებთ ასე ვთქვათ ან ერთი მიმართულებით, ან მეორე მიმართულებით, ან სულ სხვა მიმართულებით, ამასაც გაიგებს საზოგადოება. თუმცა ერთადერთი რაც ყველას შეიძლება დაუპირდე რომ ის რომ ჩვენ ვიყოთ ჩუმად და არაფერზე ჩვენი აზრი არ გამოვთქვათ და თუ კი რაღაცა კრიტიკული საკითხი შენიშნა ხელისუფლებას და რომელსაც ვთვლით საჭიროდ საჯაროდ ვთქვათ, რომ არ ისეთ საკითხები, ხა მე ჩემზე განსაკუთრებით არის ხოლმე ზოგჯერ საკვედური, რომ მე ვსვამბობ კრიტიკულს ხა ხელისუფლებას. მე გარწმუნებ რომ რასაც მე ხელისუფლებაზე კრიტიკულს არ ვამბობ და ვიცი, არის გაცილებით მეტი, შეიძლება მიძლია გითხრათ ბევრად მეტი ვიდრე ის რასაც ვამბობ. მაგრამ ხა არის რაღაცეები, სწორედ ვფიქრობ, რაც არ არის სათქმელია სანამ კოალიციაში ხარ და უნდა მოაგვარო შეეცადო შიდა ურთიერთობაზე, არის სიტუაციები, რომელსაც მე ვთვლი რომ ვალდებული ხარ შენი პოზიცია გამოხატო, როგორც პიროვნებამაც, როგორც პარტიის წარმომადგენელმაც და საჯაროდ გამოხატო, იმიტომ რომ არის სიტუაციები, როდესაც ეგრეთ წოდებული შიგნით და ეს შიგნით სად არის კიდე ძალიან რთული სათქმელი, თუ ზოგჯერ ისე ხდება რომ არ არსებობს ასეთი ფორმატი, სადაც ასე ყველა საკითხი იქნება დამუშავებული, ხო? რაღაც ზოგჯერ რეაგირება, რაღაც კომენტარს ხდება, რაღაც გამონათქვამს და ყოველთვის ყველაფერს ვერ შეატარებ ვიღაცას. ეს ასე შეუძლებელია. მაგრამ ნიშნეთ რომ არის დაგროვილი საკითხები, თუნდაც ეს გამონათქვამები, თუნდაც ეს თანამდებობიდან გათავისუფლება თუ დაშინება თუ ასე შეიძლება. და როდის აპირებთ ამ საკითხის კოალიციაში? არა, უმოვაპირებ და ვიხილავთ უკვე და ბოლო დროს პოლიციაში სწავები ტარდება და ეს საკითხები დაისმინა მივიღე. რაც შეეხება საკრებულოს და პანორამას და მოგვიანებით საკითხს ამას დაკავშირებით. პანორამას საკრებულოს ნაკლებად აქვს შეხება, პრაქტიკულად აქვს შეხება. ის ერთადერთი საკითხი იყო, რომელიც შეიცავდა ასე ვთქვათ ზონის ცვლილებას, ანუ სამშენებლო ზონის ცვლილება იყო და იქ კოეფიციენტის მომადებისთვის ჭირდებოდათ, თორე შემოგვის ნებართვე უკვე გაცემული იყო და ჩვენამდეცდან პრაქტიკულად პანორამასაც შეხება, თავისთავად ამ საკითხსაც შეხება, რომელიც საზოგადოების ინტერესს ალბათ უფრო ნაკლებად გამოიწვევს და რა ასოცირდებოდეს ბიძინა ივანიშვილის სახელთან. აქ ვცდილობ ფიქრობ, რომ არის ორმხრივი ცოტა გაუგებრობა. ერთი მხრივ ვფიქრობ, რომ ეს პროექტი, რომელიც პირველად იყო წარმოდგენილი, ნამდვილად ბევრი კრიტიკას იმსახურებდა და ბევრი შენიშვნა იყო მის მიმართ და ახლაც არის. მე მაგალითად დღესაც მიმაჩნია პირადად, რომ თქვა თავისუფლების ინსტიტუტის თავისუფლების მოედნის კომპონენტი რაც არის აქ, ანუ იქ საბაგირო გზა და ის შენობა, ის დღესაც მიმაჩნია რომ ყველაზე პრობლემური არის. პრაქტიკულად არ მიმაჩნია არანაირ პრობლემად, რაც კეთდება ერეკლეს მოედანზე, იმიტომ იქ საბაგირო რამდენად ვიცი ბოლო პროექტში გაუქმებულია და კვლავ დაზუსტების პროცესშია, ყველაზე მასშტაბური რაც არის აი ეს ორმაგის ფერდობზე რაც შენდება. ისიც მიმდინარეობს, ჯერ დასრულებული არ არის. ანუ როგორ გითხრათ, ამ პროექტმა საგრძნობი ცვლილებები განიცადა
და კიდევ განიცდის რაღაცებს. ამიტომ ბოლომდე არ არის მისული და ამიტომ მე ასე ვთქვა თავს ვიკავებ ასეთ კატეგორიული მსჯელობისგან, ასე თუ ისე რაღაც პრობლემებს კვლავ ხედავთ და ასეთი რამდენადაც ეს პროცესი განსხვავებით ძველი დროისგან მიდის, მაინც ისე რომ მიდის მსჯელობა რაღაცა და ცვლილებები შედის თვითონ ამ პროექტში. პრაქტიკულად ახლა ეს უკვე სამ დამოუკიდებელი პროექტია და არა იმდენად ერთი შეკრული როგორც თავიდან იყო რაღაც სამაგერებით ყველა დაკავშირებული. მაგრამ მეორე მხრივ არის პრობლემა სწორედ ის, რომ ის ადამიანები, ის ხალხი, ის საზოგადოება, რომელიც წლების განმავლობაში იბრძოდნენ თბილისში რაღაცა კულტურული მემკვიდრეობისთვის, იბრძოდნენ ამ რაღაცა ესეთი მშენებლობების წინააღმდეგ, რომელიც ამახინჯებდა ქალაქის იერსახეს, ეს ადამიანები, ფიქრობ, უნდა იყვნენ ამ პროცესში ჩართული და მათი აზრით მოსმენილი და არ უნდა იყოს მათი რაღაცა იზოლირების ცდელობა ამ პროცესიდან, მე გულისხმობ აქ იგივე. არტესანულ მებაღლებას თბილისის სამკარზეს ის ხალხი რომელიც წინაფელისუფლების დროსაც და ამიბრძოდა სწორედ იმისთვის რაზისთვისაც ეს პრეტენზიას უყურებს ამ ფელისუფლებას ხო ამიტომ ვიპრობ მაგი ჩართულობის ხარისხი მეტი უნდა იყოს და საერთოდ ნაჩქარევად არ უნდა გეთებოდეს ეს საკითხი იგივე ეს პანორამის საკითხები თუცა აპარაგია მეტობეთ ეს 9 მილიარდია ინვესტიციაზე ეს უნდა იყოს უფრო მეტად კარგად მოფიქრებული უფრო მეტად მეტი მსჯელობა უნდა იყოს მეტი საზოგადოებრივი დისკუსია მეტად ხარჩახებს ვისთვის არის გათვლილი? ბატონო, ვისთვის არის ეს გათვლილი? რამდენად ლაპარაკია სასტუმროებზე ბიზნეს ცენტრზე განსაკუთრებით და ორი სასტუმრო არის ეს თბილისში თვითონ ქალაქში და სოულაკის იმპერდობზე მოწაილმო შორები და კიუეპიზე ვარიშვილის სახლი რო იმის უკან კიდევ იქ რამდენად ბოლო პროექტით რომელიც ცენტრია დაახლოებით 4 ჯერ მასშტაბი მაგრამ მე ვიყო ცოტა დიდი მაინც და არც კიდევ მიმდინარეობს იქ რაღაც აზუსტება პროექტებში. იქ უნდა იყოს რაღაც ბიზნეს ცენტრივი, სადაც იქნება სასტუმრო, სადაც იქნება რაღაც ასეთი უცხოელებისთვის განსაკუთრებით დიპლომატიური კორპუსი, სადაც საცხოვრებელი კორპუსი, საცხოვრებელი ბინების და რაღაც ბევრი რაღაცა არის. ფიქრებული და ეს ფუნქციონალური მხარე მეორეა, საკრებულოს თვითონ ეხება და მერიას, უფრო მეტად ეხება და რამდენად ეს მშენებლობა და არქიტექტურულად ეს ჯდება ქალაქის ლანდშაფტში და ქალაქის იერსახეში. ეს მომენტი. და ერთხელ არის შეცირებული ეს ერთად თქვენ არის მე საიდანაც უბრალოდ როდესაც იყო წარდგენა ამის საგრებულოში და განხილვა იქ თქვენს თვითონ საინვესტიციო ფონდის და ინვესტირების ფონდის წარმომადგენლებმა თქვენს და არქიტექტორებს ყოველდღე უყან რომლებიც მუშაობდნენ და ბოლოს რაც წარმოგვიდგინეს ის განსხვავებულია იმისგან რაც იყო პირველად თქვა იგივე მოძრავი ლიფტები იყო თავიდან რაღაც ეს ლიფტები აღარ არის საერთოდ იყო უფრო დიდი შენობა, ბევრად უფრო მაღალი, უფრო ციცეჟი, ახლა უფრო ბევრად ნაკლებია. თუმცა იგივე არქიტექტორების გამოსვლა იყო და თვითონ ეს არქიტექტორებიც ამტკიცებდნენ, რომ ალბათ მასშტაბი კიდევ უშესაძლებელია. თორე თავისთავად ახლა იქ თუ რამე არ შენდება, ეს თავისთავად პრობლემატური არ გონია იქ შენობა, იმიტომ რომ მაგადგილას ისედაც უნდა ყოფილიყო ეთნოგრაფიული ამერიკული სოფელი, გაცემულიც იყო ნებართვა და ახლა თუ მასშტაბებში იჩაჭდება და ლანდშაფტი ჩაჭდება, ვერ ხედავ პრობლემას თავისთავად. ჯერჯერობით ვიდის როგორც გითხარით კიდევ მუშაობა და ამიტომ სამოლოო დასკვნისგან ალბათ უნდა შევიკავოთ ვაცად ნახოთ როგორ არის. ერთადერთი რისი მოთხოვნაც არის რომ მეტი ჩართულობა იყოს და ის ხალხი ვინც კრიტიკულია და ვინც პრეტენზიას გამოთქვამს ის ხალხი იყოს ჩართული და მათაც მიიღო მონაწილეობა ამ განხილვაში და ნახო რომ არ კეთება იქემ კარგი კეთება რა მაგრამ მე ხარეთ დაუჯერებს რა ვიცი და რა წინასწარ უთხრა რომ არ მოყვიდა და არა და არ განხება ეს არ მონიესო.